Piradi ano jahuri saidu mus khelq obis pagze pasukhis mgeblobam katsrdeba initsiativa adamenis uplobata datsvis komitetma moamzada tsvlebebis mikhedvit piradi ano jahuri saidu mus khelq obis fakti mdzime kategoris danashauli khteba ekabeselias komiteti momzadebuli proektis parlamentshi initsirebis sakitkhze shesabamis gadatsqotelebas miigebs manamde ki adamenis uplobata datsvis da iuridiuli komitetebis gaertenebul sxtomaze tamar khaldans mousmines romamas deputatebs da arasamtarobo organizatsiebs angarishi tsarmdgina გავამ კაცროთ საშელი და მძიმე დანაშაულის კატეგორიაში გადავიტანოთ პირადი და ოჯახური საიდუმლო სივრცე, თუ კი ის უკანონოდ იქნება ხელყოფილი და ეს გულისხმობს სამივე კომპონენტს, როგორც გითხარით, გადაღებას, ჩაწერას და შენახვას და გავრცელებას და ის ცალკე მუხლად გამოვიტანოთ, ცალკე მუხლი დაემატოს სისხლის სამართლის კოდექსს. ესეთია მიდგომა ჩვენი, რომლითაც ხაზგასმა მოხდება, რომ არავის პირადი და ოჯახური საიდუმლოება, ვინც არ უნდა იყოს ის, არ უნდა იყოს უკანონოდ ხელყოფილი, ხოლო სხვა ყველა დანარჩენი, მათ შორის სატელეფონო კომუნიკაციები, სხვა კომუნიკაციები, ინტერნეტ საშუალებები, ესეც დასჯადი იქნება, მაგრამ ის დარჩება იმ უხში, როგორც ის არის, მაგრამ ცალკე გამოვყოფთ, როგორც გითხარით, ამ ორ დაცულ განსაკუთრებულ სიკეთეს. ელისო ჯარიაშვილი განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს პარლამენტიდან. ელისო, გისმენთ. ეკაბესელიას ინიციატივას უკვე მოყვა გამოხმაურებები. საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები და სამოქალაქო სექტორის წევრები აცხადებენ, რომ მხოლოდ კანონის გამკაცრება არსებულ გამოწვევებზე არაადეკვატური პასუხი იქნება, ვინაიდან მათი თქმით აქ მთავარი აუცილებელი არის პოლიტიკური ნების არსებობა. ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ბოლო სამი წლის მაგალითზე მსგავსი პოლიტიკური ნება არ არსებობს, რომ კონკრეტული პირები დაისაჯონ და ეს ინიციატივა ასეთ ფონზე ფარსის სახეს ღებულობს. საპარლამენტო უმრავლესობის წევრებიც აღიარებენ, რომ მხოლოდ კანონის გამკაცრება ამ შემთხვევაში გამოსავალი ვერ იქნება. ჩვენ დღეს გვაქვს რეალობა, როდესაც ყველა წითელი ზღვარი გადალახულია და პირადი ცხოვრების შესახებ ინფორმაცია შეიძლება მოხდეს ინტერნეტ სივრცეში. კანონის გამკაცრება ამას ვერ უშველის, იმიტომ რომ არსებული კანონმდებლობითაც კი არავინ დასჯილა დღემდე. მე მაინტერესებს 9 წლით ვის ჩასვლა ციხეში ჩოკუტაევს, ჰაკიმ ფაშას, დღემდე არც ერთი რეალური ადამიანი, ვინც ეს კადრები გავცელა, საზოგადოებამ არაფერი მათ შესახებ არ იცის. ამიტომ ეს კანონის გამკაცრებაც არის ფარსი, იმიტომ რომ არ მგონია რომ ჰაკიმ ფაშა შეეშინდება და ახალ ვიდეოს აღარ აწერდას. პირადად ხარს დაუჭერ ამ ცვლილებებს, მაგრამ მინდა ხაზი გაუსვა ასევე, რომ ამით სიტუაცია არ შეიცვლება. ვიდრე არ იქნება კონკრეტული პრეცედენტები, კონკრეტული ადამიანების, სპეცსამსახურების არჩევლების ან სხვა პირების, ვინც ამაში ჩართული არიან, დასჯის, ვიზე ისინი არ წარსდგებიან სასამართლო სიაში და სასჯელი არ იქნება ადეკვატური, მანამდე არაფერი არ შეიცვლება. ამიტომ კანონში უბრალოდ ჩაწერა იმის, რომ სასჯელი იქნება უფრო მკაცრი, არაფერს არ შეცვლის. ჩვენი ინიციატივა არის ის, რომ დაიჭირონ ორგანიზატორები და ამას ვიძახით 4 წელიწადია. ეს იყო ჩვენი ინიციატივა და არა ის, რომ 7 წლის მაგალითად 9 წელი იქნება თუ 9-ის მაგალითად 10 იქნება. კი ბატონო, იყოს გამკაცრებული კანონი, მაგრამ გამკაცრებაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეფექტურად ამუშაონ ის კანონი, რომელიც დღეს არის. კანონის გამკაცრება არის აუცილებელი, ვინაიდან ყველა იმ პირმა, ვინც გადაწყვეტს, რომ მსგავსი ტიპის მძიმე დანაშაული ჩაიდინოს, ზუსტად იცოდეს, რომ ელოდება მძიმე სასჯელი და ბევრი წლის გატარება სასჯელახსრულების სისტემაში. მაგრამ ეს არ არის საკმარისი რასაკვირველია იმისთვის, რომ მოხდეს პრევენცია და საზოგადოებაში მსგავსი ტიპის კადრები არ გავრცელდეს. ამისთვის საჭირო არის კომპლექსური მიდგომა და დამოკიდებულებები, მათ შორის სამართალდამცავი ორგანოების კოორდინირებული და კომპლექსური მუშაობით. პირადი ცხოვრების ამსახველი ფარული მასალების გავრცელება იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რასთან დაკავშირებითაც დღეს თამარ ქალდანის მიმართ ჰქონდათ კითხვები, როგორც საპარლამენტო ოპოზიციის წევრებს, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. ოპოზიციას მიაჩნია, რომ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის მხრიდან სათანადოდ არ მოხდა რეაგირება იმ ფაქტებზე, რომელიც საჯაროდ გახდა ცნობილი და რომელიც ეხება პირადი ცხოვრების ამსახველი მასალების შანტაჟს. განსთამაქ, რომ აი რაღაც შევარნაძის დროინდელ რაღაც ეპოქაში ვართ რა, როცა იქ იყო ყველამ რომ ვიცოდით, რომ ცხოვრობდით და ვიხჩობოდით ამ კორუფციაში, ქონდა რაღაცა შექმნილი ანტიკორუფციული რაღაცა 9 კაცა თუ 7 კაცა თუ 25 კაცა თუ რაღაცა და ყველამ ვიცოდით, რომ ეს არ მუშაობდა და რეალურად ისევ კორუფციაში ვიხჩობოდით და ვაგზებდით. ეხლა მაგაი ზუსტად ეგეთი განცდა, ყველა ვიცით, რომ გვისმენენ, გვიყურებენ, იწერენ, გვიღებენ, ეხლა უკვე გამოქვეყნებას დაიწყეს, გვაქვს აი რაღაცა სპეციალური ინსტიტუტი, რომელიც თითქოს ამ რაღაცებს უნდა ეფექტურად ებრძოდეს, მაგრამ რაღაცა თითქოს თამაში
ყველა ვიცით რომ მაინც ეს ყველაფერი ხდება და რაღაცა აი უყურებთ რაღაცა ბევრ სლაიდია პრეზენტაციებს კონკრეტულად რა განახორციელა თქვენმა სამსახორმა იგივე კანტონ ეიკამიშვილაძე და ბუკა პეტრიაშვილის საჯარო განცხადებების შესახებ ასევე იყო საჯარო განცხადება რუსთაველის გენერალურ დირექტორის ნიკა გვარამიასი ესეც 2015 წელია მე ხანს უსვამ რომ ეს არის 2015 წელი იმიტომ რომ ვთქვათ იგივე მოსამართლის თანაშემწე ია ბარამიძე იმიტომ რომ 2013 წელი იყო ან საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე გიორგი პაპუაშვილი 2016 წელი იყო და შესაძლებელია ამაზე ვთქვათ ჯერ ინფორმაცია არ ქონდეთ მათ აინტერესებდათ რამდენად დაინტერესებდათ ესეთ ჩვენ ამ საკითხებით და მე მათ უთხარი რომ აქვს კონკრეტული წერილები, მიწერილი წერილები, მოთხოვნილი ინფორმაცია, რომლითაც ჩვენ ბუნებრივია ამ თემების მიმართ გამოხატეთ ინტერესი. კითხვა 2, რომელიც ამ საკითხზე იყო, რატო ვერ ჩაერთეთ ამ საგამოძიებო პროცესში ჩვენ? და პასუხი არის ისევ კანონიდან გამომდინარე და მარტივი, რომ ჩვენ ვერ გამოვიძიებთ იმ საკითხებს, რაზეც მიმდინარეობს დანაშაულის გამოძიება და ჩვენ ასევე აუხსენით პარლამენტს, რა იყო ჩვენი როლი ამ პროცესებში. რამდენიმე წუთში პარლამენტში მოვლენ კამპანია ეშენგეხებას წარმომადგენლები მათ არსებულ ინიციატივებთან დაკავშირებით მოლაპარაკებები ეკაბესელიასთან იქნებათ.